tragedy. I see nobody, nobody but you. I'm never confused. Hey, hey, I'm so used to being. Შირდებოდა. Ну, წვილს განსაკუთრებით მეც არ მაწყენდა. გოჩა. ველური ვალსი. ველური ვალსი. გინდოდა? მიიღე. ველური ვალსი. რა მოგახუროთ არ ვიცი. გოჩა. ოკეი. გამოუშვი, დარბაზი არ ჩერდება და ნუ არც გავაჩეროთ. All right, okay, okay, hold on. სანამ შეფასებას დავიწყებ. აი, ვინც დღეს იმედი TV-ს არ უყურებდა, ძალიან ცუდი თქვენთვის, okay? Seriously. Yeah, ძალი ესეთი ცეკვა, ესეთი დონის ამ ეტაპზე არ შეიძლება რომ არის. No, what? სულ ყველა ხო ძლიერი, ამი ყველა მე რაღაც fantastic jump გახდა წინა ეპიზოდის შემდეგ ახლა. მაგრამ აი თქვენი წვლილი რაღაც დაერათ. I mean, ჩემმა მზემ. Seriously, frame თვითონ დგომა. The rise and fall Viennese contra check. Oh really? I mean, I was like, არ მოუდგენელი არა. ეს ჩემო თوارეს დამსახურებაა. არა, იცი რა, ჰოლა. ერთი. რა თქმა უნდა, სალომეს დამუშევარი ეს ყველაფერი, მაგრამ შენ თუ არ ხარ ესეთი ნიჭიერი, სალომე ამ რაღაცას ვერ გააკეთებს ფიზიკურად, right? Bravo, well done. ძალიან კარგი. I'm impressed. Oh, აი შეფასება. მადლობა გოჩას. Сопо. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. აი მე და ქეთი ვიზახთით. ერთი სული გქონდა სანამ ცეკვას დაიწყებდით. ა ცეკვა გოჩამ შეგიფასად. უბრალოდ აქეთ არ გამოდიოდა. იცი რა არის? აი თქვენ შემოდაჟებაც ვიმის. თქვენი წვილი მართლა განსაკუთრებულია, იმიტომ რომ რაღაცა ყველაფრის თანხwebdriver არის თქვენშია. შინაგანი შემადგენლობის, გარეგნობის, ის რომ მართლა ძალიან კარგად ცეკვავთ ორივე, მაგრამ აი სალომეს უყურებ ყველა სეზონი და ნუ რაღაცა არ ამ ქვეყნიერი არსება. ეს არ არის მარტო რომ კარგად ცეკვავს. სცენაზე არის აბსოლუტურად, მაგრამ რაში გაუმართლა იცი გიორგი, რომ აი ზუსტად თავის ნაირი უცხო პლანეტერი პარტნიორი შეხვდა. ძალიან დიდი მადლობა. ღმერთმა გაგაძლიეროთ. მადლობა სოფო და ქეთი. მოხიბლული ხარ? მოხიბლული ვარ. ხმას ვერ ვიღებ მართლა, ეს ნამდვილად ველური ვალსი იყო. და ალბათ სწორია, არის ჩემ მზემ და სალომე არის ეს მზე.
და არ ამ ქვეყნიურები ხართ ორივე, არ ვიცი ვინ მოიფიქრეს ნომერი, დარწმუნებული ვარ სალომეს დიდი დამსახურება იქნებოდა ეს. მადლობა მათ, ვინც ეს დადგეს. ქორეოგრაფებს, აი ეს ნამდვილად ჩემი აზრით ისეთი ნომერია, რომელიც არასაკონკურსოა. ყველაფერს გაცდა ჩემთვის ეს ნომერი იყო ძალიან